მოგესალმებით, მე ვარ ლესან გადმისწავ ნიკულ და ამ ვიდეოში მე ავუსრულებ ბექას თხოვნას. ანუ უნდა რომ უხეშ საიტზე ის სურათს დააჭერენ და გადავა სრულიადში. მაშ ასე დავიწყოთ. გადავიდეთ კონტროლ პანელში და მე კონსტრუქტ ბრესინგში. გადავიდეთ აი აქეთ აპერანსი ოფენსი და მივცეთ ამას. აი ეს არის მე საგე არის, ანუ რა ვქვი სურათის ლინკი, რომელსაც ანახებს სურათს. დავაჭიროთ ისა, მოვნიშნოთ ესა, დავაჭიროთ ამას და გავაკეთოთ აი ესეთი რამე და ჩავწეროთ აი ეს და მივცეთ OK, OK-ს. შევინახოთ ესა და გადავიდეთ საიტზე. დავაჭიროთ სურათს და როგორც ხედავთ, გადავიდა სრულიადში. სულ ეს იყო, თუ რამე ვერ გაიგეთ, ჩემ საიტზე დაწერეთ კომენტარი.